სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში გულანის მეშვიდე სხდომა გაიმართა. სამეცნიერო მოხსენება ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორმა პროფესორმა ნესტან სულავამ წარადგინა. ნაშრომი ვეფხისტყაოსნის პრობლემატიკას, კერძოდ კი სიკეთისა და ბოროტების ურთიერთმიმართებას შეეხებოდა. ავტორის თქმით, რუსთაველის პოემაში სიკეთის მარადიულობისა და ბოროტების უარსობის არეოპაგიული მოძღვრებით თინათინისა და ავთანდილის სულიერი ერთიანობაა წარმოდგენილი, რაც ამ პერსონაჟთა სახე ხასიათების გახსნას ემსახურება. შოთა რუსთაველის პოემის პერსონაჟთა ჰარმონიულობა, ჰარმონიული შეხამება ის იშვიათი მთლიანობაა, რაც იმ დროისა და უფრო გვიანდელი ეპოქის აღმოსავლურ და დასავლურ ლიტერატურულ ტრადიციებში არ შეინიშნება. ეს ფაქტი პოემის კომპოზიციის ერთ-ერთ საფუძვლად უნდა მივიჩნიოთ, განმარტა ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორმა. შეხვედრის შემდეგ სამეცნიერო გულანის მონაწილეებმა დისკუსია გამართეს. მსგავსი სხდომები სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ყოველ კვირას იმართება. პროფესორ მასალულები საკუთარ ნაშრომებს ერთმანეთს აცნობენ. უკვე მეშვიდე გულანი ტარდება მიმდინარე სასწავლო წელს და ჩემი მოხსენება, დღევანდელი მოხსენება შეეხება ვეფხისტყაოსნის პრობლემატიკას, კონკრეტულად ეს არის არეოპაგიტული მოძღვრების კვალი და როგორც კომპოზიციური საფუძველი პოემისა, შოთა რუსთაველის პოემისა, ერთ-ერთი იდეის შესახებ, ეს არის სიკეთისა და ბოროტების ურთიერთმიმართების შესახებ. ვფიქრობ, რომ რაღაც ახალი არის ამაში ჩემს მიერ გამოთქმული და ამიტომ ვიმედოვნებ ჩვენი გულანის წევრები დაინტერესდებიან. ულობისა და ბოროტების უარსობის არეოპაგიტული მოძღვრებით თინათინისა და საქართველოს პოლიტიკური ისტორია 1987-2003 წლებში ამ სახელწოდების წიგნი სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორის უჩა ბლუაშვილის ავტორობით უახლოეს დღეებში დაიბეჭდება. 500 გვერდიან ნაშრომს პოლიტოლოგი 15 წლის განმავლობაში ქმნიდა. წიგნი აღნიშნულ პერიოდში ქვეყანაში არსებულ სიტუაციას აღწერს. ამ პერიოდზე მე მუშაობ ერთი 15 წლის განმავლობაში 1994 წელს გამოვაქვეყნე პირველი ნაშრომი 72 გვერდიანი ბროშურა საკმაოდ მოცულობითი, რომელიც პირველ 91-92 წლების გადატრიალებას აღწერდა და აძლევდა მას შეფასებას. ეს იყო პრაქტიკულად პირველი ნაშრომი ამ პერიოდზე. შემდეგ პერიოდში სხვა ნაშრომებიც დაიწერა. 2012 წელს მე უკვე სკელტანიანი ნაშრომი, 300 გვერდიანი ნაშრომი უძღვენი აი ამ გადატრიალებას და შემდგომ სამოქალაქო ომს და აფხაზეთის ომს ეს პერიოდის გავაშუქე. ამის შემდეგ უცხოურმა ავტორებმა, ჩვენმა ავტორებმაც რამდენიმე წიგნი ამ პერიოდზე დაწერეს, მაგრამ შემდგომ პერიოდზე უკვე 93 წლიდან 2003 წლამდე არ არსებობს სპეციალური გამოკვლევა აი ამ პერიოდის. ამიტომ ეხლა მე ამ წლების მუშაობის შედეგად მოამზადე, ეს არის უკვე 500 გვერდიანი ნაშრომი, საქართველოს პოლიტიკური ისტორია 1987-დან, ანუ როდესაც ეროვნული მოძრაობა გამოვიდა იატაკქვეშეთიდან და დაიწყო აშკარად აღმავალი ხაზით, პოლიტიკური პარტიები ჩამოყალიბდნენ და დაიწყო პოლიტიკური პარტიების, ეროვნული პარტიების ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის, დამოუკიდებლობის მოპოვება, შემდეგ ეროვნული ხელისუფლების დამხობა, სამოქალაქო ომი, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ომები და შემდგომ პერიოდი, შევარდნაძის პერიოდი, რომელიც დამთავრდა ვარდების რევოლუციით. აი ეს პერიოდი არის ამ წიგნში გაშუქებული. უჩა ბლუაშვილის თქმით, წიგნის მოსულობა დიდია, შესაბამისად მისი სახელმძღვანელოდ გამოყენება შეუძლებელია. თუმცა სტუდენტებს საშუალება აქვთ იგი დამხმარე მასალად გამოიყენონ შესაბამისი პერიოდის გასაცნობადან საკვლევად. სახელმძღვანელოდ ეს არ შეიძლება იმდენად, რამდენადაც ძალიან ფართოდ არის განხილული, მაგრამ დამხმარე სახელმძღვანელოდ სპეცკურსებად, როდესაც შეისწავლიან ამას, მაგალითად ჯავახიშვილის უნივერსიტეტში ჩემი წიგნით იქ მაგისტრანტები, რომლებიც მუშაობენ პოლიტოლოგიაში თანამედროვე პერიოდზე, ხელმძღვანელობენ და იმის სურვილიც კი ჰქონდათ, რომ იქ სპეცკურსი წამეკითხა.
ეს არის რა შეეხება ამ წინგს, იქ არის შეფასება როგორც გამსახურდიას მოღვაწეობის, ისე შევარდნაძის, ისევე სააკაშვილისა და მისი გუნდის მოღვაწეობის შეფასება, იმ პერიოდების ანალიზი ამოცემული, ისე რომ ძალიან საინტერესო უნდა იყოს მათთვის, ვინც საქართველოს თანამედროვე პერიოდის ისტორიით არის დაინტერესებული. პოლიტოლოგი ჩაბულაშვილის თქმით, წიგნში საზოგადოებაში ჩამოყალიბებულ სტერეოტიპებს განსხვავებული მოსაზრებები უპირისპირდება, რომელიც შესაძლებელია მკითხველთა ნაწილისათვის მიუღებელი აღმოჩნდეს, თუმცა ავტორი ირწმუნება, რომ მისი ყველა შეხედულება შესაბამისი არგუმენტებით გამყარებულია. თუნდაც გამსახურდიას პერიოდზე საზოგადოებაში აზრი ორად იყოფა დღესაც. Ну, ძირითადი სტერეოტიპი ჩამოყალიბებულია, მაგალითად დღეს ითვლება, რომ გამსახურდია შეიძლება პოლიტიკაში დიდი პოლიტიკოსი არისო და შეცდომებს და უხეშ შეცდომებსაც კი უშვებდა, მაგრამ დიდი აღიარებული ჭეშმარიტი პატრიოტი იყო. ეს ამას არავინ არ ამდებულების დაცვას და არგუმენტების მოტანას არავინ არ ცდილობს დღეს, ითვლება, რომ ეს აქსიომატური ჭეშმარიტებაა და ყველა ამას იზიარებს. ახლა მე რომ თქვი ეს და მოისმენს მაყურებელი, ყველა თავს დააქნევს, რომ ეს მართლაც ასეა. მე სწორედ აი ამ სტერეოტიპის დანგრევას ვცდილობ. იქ მომყავს ის არგუმენტები, რომელიც ამას ასაბუტებს, ამათი მომხრეები. და ეს უამრავია, ძალიან ბევრია დღეს, მაგრამ მომაქვს საწინააღმდეგო არგუმენტებიც. და ვასაბუთებ, პირიქით, პატრიოტი ჩემი აზრით არის ის, ვისაც შეუძლია თავისი ეროვნული მიიტანოს ეროვნული სამსხვერპლოზე. სამწუხაროდ გამსახურდიამ თავის ძალაუფლების წყურვილს და ამბიციებს გადააყოლა აფხაზეთი. აფხაზეთის დროს როცა სოხუმი იკარგებოდა და ის რეკავს გროზნოდან თავის თავრობის მეთაურთან ბესო გუგუშვილთან და ეუბნება, რომ არავინ არ გაუშვათ აფხაზეთში, იქ არაფერი არ ხდება. ამ დროს ყველამ ვიცი, 16 სექტემბერს დაიწყო ისეთი შეტევა აფხაზეთზე, რომლის დროსაც აფხაზეთი უკვე დაკარგულია, იმიტომ რომ ძიმე შერეღება გატანილია სოხუმიდან და მხოლოდ ავტომატებით იცავენ მას და ეს ეცემა შევარდნაძემ სასოწარკვეთილი წერილი გაუგზავნა საყვედურების ელცინს და მე არაფერი აღარ დამჩენია, ჩავიდა და შიშველი ხელები დაიცვა სოხუმის დამცველებთან და ქალაქიო, ჩავიდა იქ, იკარგება აფხაზეთი და ამ დროს ის თავის მომხრეებს, რომლებსაც მიუწევთ გული მართლა იმისკენ, რომ აფხაზეთი იკარგება და ეს აჩერებს იქიდან. ჩემთვის ეს პატრიოტიზმი არაა. ამიტომ ეს არის არგუმენტი, რომელსაც შიშველი ემოციას ვერ დაუპირისპირ, მაშინ უნდა გააბათილო ეს არგუმენტი და დაასაბუთო, რა არა, ეს არ არის თქვათ საქართველოს ღალატი და თავისი პიროვნული ის, რომ თუ სოხუმი დაეცემა, აფხაზეთი დაეცემა, შევარდნაძის ავტორიტეტი უკვე ნულს გაუთანაბრდება და მას გაუადვილდება ხელისუფლების მოსვლა. სხვა რა არის, რა უნდა არქვა მას სხვა? ამიტომ ჩემთვის მე ასეთი შეფასება მაქვს და იქ უამრავი სხვა არგუმენტიც მომყავს. პოლიტოლოგს განსხვავებული მოსაზრება აქვს ქვეყნის რიგით მეორე პრეზიდენტ ედუარდ შევარდნაძესა და მისი ხელისუფლების პერიოდში ქვეყანაში არსებულ მდგომარეობაზეც. ასევე შევარდნაძის მოღვაწეობა ჩემთვის იყოფა ორ პერიოდად. 98 წლამდე შევარდნაძის საერთაშორისო ავტორიტეტმა, მისმა უაღრესად რთულ პოლიტიკურ სპექტრში ლავირების ფილიგრანულმა უნარმა და ძალიან ბევრმა სხვა თვისებამ ელემენტარულად შიმშილისგან იხსნა ქვეყანა. ის, რომ მაშინ პური მოგდიოდა, ზოგი საჩუქრად ზოგს გვაძლევდნენ და სხვა, ეს შევარდნაძის ავტორიტეტს ფასაკითხია, როგორ ქონდა ეს ავტორიტეტი მოპოვებული, სამართლიანად თუ უსამართლოდ, მაგრამ ავტორიტეტი გააჩნდა მსოფლიოში და მას ეხმარებოდნენ და ქვეყანა გადარჩა ამით. მაგრამ 98 წლიდან შევარდნაძე იქცა აბსოლუტურ მუხრუჭად. მოვიდა ახალი თაობა, რომელიც ხედავდა, რომ კორუფციაში იხრჩობა ქვეყანა და უნდა გამოვიდეთ აქედან, ითხოვდა ამ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის გაძლიერებას. და შევარდნაძემ ვერაფრით ვეღარ გადალახა. ეთყობა ასაკის გამოც, ეთყობა კიდევ რაღაცა სხვა თვისებების გამო, თავისი კომფორტისტული კონფორმიზმი არ არსებობს, არ იყო ამ ადამიანისთვის უცხო და პრაგმატიზმი და სხვა. ვერ გადალახა ეს ზღვარი და აშკარად დადგა კორუმპირებული ადამიანების მხარეს. თვითონ არ იყო კორუმპირებული, მაგრამ კორუმპირებულების მხარეს დადგა. და ამან გამოიწვია ის, ამიტომ 98 წლის შემდეგ შევარდნაძე არის
ჩვენ საქართველოს განვითარების მანქანაში ბორბლებში გაყრილი ძელაყენი, რომელიც აფერხებდა ამ განვითარებას და დამთავრდა ისე, როგორც უნდა დამთავრებულიყო, ის წავიდა. უჩაბულაშვილი ამბობს, რომ ნაშრომი უახლესი ისტორიის მნიშვნელოვან მოვლენებს მოიცავს და მომავალში 2003 წლის შემდგომი პერიოდის აღწერას გეგმავს. ვერ შევძელი, ამას კიდევ უნდა მუშაობა და მასალები, რომლებიც მე დავამუშავე პერიოდი, რომელიც შევისწავლე, აქამდე არის და თუ აქა ამის შემდეგ კიდევ შევძელი, ვაპირებ, რომ ბოლომდე, მაგრამ ამას კიდევ დაჭირდება დრო, ალბათ 2-3 წელი კიდევ საჭიროა, რომ ეს პერიოდი დაამუშავო, შეისწავლო და გამოაქვეყნო. ზოგადად ყველა მოიცით რაღაცა, ჩვენ მომსწრეები ვართ, მაგრამ შესწავლას და ანალიზს ჭირდება ძალიან ღრმა, არქივებში და პერიოდულ პრესაზე მუშაობას წლები დაჭირდა, რომ ეს დაემუშავებინა. საქართველოს პოლიტიკური ისტორია 1987-2003 წლებში წიგნის საჯარო განხილვას უჩაბლუაშვილი უახლოეს მომავალში სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში გეგმავს. განზრახ მკვლელობასთან დაკავშირებით სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში იმიტირებული სასამართლო პროცესი გაიმართა. მოსამართლის პროკურორის დამნაშავისათვის ხდომის მონაწილეების როლი თავად სტუდენტებმა მოირგეს. პროცესი სასამართლოს ხდომისთვის აუცილებელი ყველა წესის დაცვით გაიმართა. საქმე, რომელიც ახალგაზრდებმა განიხილეს, ორ მამაკაც შორის ქორწილში მომხდარ შელაპარაკებაში ეხებოდა, რომლის დროსაც ერთ-ერთი მათგანი გარდაიცვალა. მოხდა თუ არა მკვლელობა, განზრახ ამის შესახებ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით მიმდინარეობდა. დღეს განვიხილეთ სისხლის სამართლის საქმე. ბრალდებულს წაყენებული ჰქონდა მუხლი 108 მუხლით. გარდა ამისა, სასამართლოზე იყო წარმოდგენილი მტკიცებულებები, მოწმეთა ჩვენებები, ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც ადასტურებდა ნათლადაც სასახად, რომ ბრალდებული იმყოფებოდა ამ პერიოდში, მკვლელობის პერიოდში, ძლიერი სულიერი აღელვების მდგომარეობაში. მე 108-ში გამოვიტანე გამამტყუნებელი განაჩენი და 111-ში გამამართლებელი განაჩენი და დავსაჯეთ 111 მუხლის პირველი ნაწილით თავისუფლების გამოვიტანე განაჩენი თავისუფლების აკვეთა 3 წლის ვადით. ანუ ხშირად მიწევდა მოსამართლის ამპულაში ყოფნა, ჩემთვის ძალიან საინტერესოა და აი მომავალ პროცესი გვექნება სამოქალაქოში, სადაც მიხილავთ როგორც მოსარჩელის წარმომადგენელი. განზრახ მკვლელობასთან დაკავშირებით გამართულ იმიტირებულ პროცესზე მოსამართლემ, პროკურორმა და დაცვის მხარემ არაერთი მოწმე დაკითხეს. საბოლოოდ კი სასამართლოზე წარმოდგენილი მტკიცებულებების, მოწმეთა ჩვენებებისა და ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით, ბრალდებული 111 მუხლი დაისაჯა და 3 წლი თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. მოსამართლის მიერ გამოტანილი განაჩენი მიუღებელი აღმოჩნდა პროკურორისთვის. მისი თქმით, კარგი იქნებოდა, თუ კი ვერდიქტის გასაჩივრების საშუალება მიეცემოდა. ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით ჩვენ ჩავატარეთ პირველი იმიტირებული პროცესი განზრახ მკვლელობის მუხლით, 108 მუხლით. განვიხილავდით, რომ განზრახ მკვლელობის მუხლით ჰქონდა ბრალდება წაყენებული ბრალდებულს, თუმცა დაცვის მხარემ მოახერხა დაედასტურებინა, რომ იყო ეს ძლიერი სულიერი აღელვების მდგომარეობაში ჩადენილი მკვლელობა. რასაც არ ვეთანხმები, მაგრამ ეს განაჩენი გასასაჩივრებელია, იმიტომ რომ ლოგიკას არ შეესაბამება. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართულ იმიტირებულ პროცესს ახალციხის რაიონული სასამართლოს წარმომადგენლები, ასევე იურიდიული ფაკულტეტის დეკანი და უნივერსიტეტის ადმინისტრაციის თანამშრომლები დაესწრნენ. გარდა ამისა, ხდომაზე იმყოფებოდნენ ახალციხის მეხუთე საჯარო სკოლისა და კერძო სკოლა მზექას მოსწავლეებიც. პროცესის დასასრულს ფაკულტეტის დეკანმა მამალხაზლომსაძემ სასამართლო პროცესთან დაკავშირებით სტუდენტებს რამდენიმე სამართლებრივი რჩევა მისცა და აქტიურად ჩართული ახალგაზრდების სპეციალური სიგელები დააჯილდოვა. ზოგადად 2012 წელს, როდესაც სამართლის საბაკალავრო პროგრამამ გაიარა აკრედიტაცია, იქ ჰქონდა ჩვენ ჩადებული მოთხოვნა იმის თაობაზე, რომ გაიმართებოდა ხოლმე სასამართლო იმიტირებული სასამართლო პროცესები. აქედან გამომდინარე, რეგულარულად ატარებს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სამართლის სპეციალობის სტუდენტები იმიტირებულ სასამართლო პროცესებს, რაც მიზნად ისახავს მათთვის ცოდნის პრაქტიკაში გამოყენების უნარის გამომუშავებას. ძირითადად აქ მიმდინარეობს ხელდახლო საქმის არსებითი განხილვა. აქ არ არის საქმე არ ეხება ხოლმე ბრალდებულის პირველი წარდგენას სასამართლოში, არ ეხება საქმე წინა სასამართლოს რომას და საქმე ეხება ხელდახლო საქმის არსებით განხილვას. აქედან გამომდინარე, დადებითადობასებს დათქმია, რა თქმა უნდა, სტუდენტთა საქმიანობას და უსურებს წარმატებებს შემდგომ სწავლასა და, რა თქმა უნდა, საქმიანობაში.
პრაქტიკულ საქმიანობაში. და რა აქედან გამომდინარე რომ ჩარდა და სასამართლო პროცესები გამოიკვეთა სტუდენტთა ჯგუფი, რომლებიც აქტიურად აქტიურობენ მოცემულ პროცესებში. და ეს აქტიური სტუდენტები დღეს წახალისების სახით დაჯილდოვდნენ სერტიფიკატებით. და შემდგომშიც გაგრძელდება რა თქმა უნდა დაჯილდოება, რაც გახდება სტიმული იმისა, რომ რაც შეიძლება მეტი სტუდენტი ჩაერთოს იმიტირებულ სასამართლო პროცესებში და შეეძინოს ბრალდების დაცვისა და სასამართლოს პრაქტიკაში გამოყენების უნარჩვევები. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში იმიტირებული სასამართლო პროცესები რეგულარულად მიმდინარეობს, მისი ხელმძღვანელი პროფესორი ნელი ღონღაძეა.